მიხეილ სააკაშვილი ლვოვში იმყოფება, როგორია შეფასებები უკრაინის ხელისუფლების წარმომადგენლების გამოხმაურებები. კორტების სპეცოპერაციის საქმეზე მსჯავრდებული ირაკლი ფირცხალოვას მეუღლე პროკურატურაში გამოკითხვაზე უარს აცხადებს, რაზე საუბრობს ნინო ხვიდია. ქარიშხალ ირმა სიძლიერე პირველ კატეგორიამდე შემცირდა სტიქია ფლორიდის შტატის ჩრდილოეთით გადაადგილდება და ჯორჯიის შტატისკენ მიიწევს. მოგესალმებით, ეთერშია მოამბე 12 საათზე სტუდიაში მარიამ ბაშაძე მუშაობს. მიხეილ სააკაშვილი ამჟამად ლვოვში იმყოფება. უკრაინაში მის შესვლასთან დაკავშირებით შეფასებები გაკეთდა ოფიციალური პირების მხრიდან. უკრაინის პრემიერის განცხადებით, ყველამ, ვინც საზღვრის გარღვევის ორგანიზებასთან არის დაკავშირებული, პასუხი უნდა აგოს. უკრაინის შინაგან საქმეთა მინისტრი კი ამბობს, რომ ინციდენტის ყველა მონაწილე, მათ შორის სახალხო დეპუტატებმა პოლიციაში ჩვენება უნდა მისცენ. გურამ როგავა იმყოფება ლვოვში და დეტალებით მოამბის ეთერში ისაუბრებს. გავრცელებული ინფორმაციით დღეს ლვოვიდან მიხეილ სააკაშვილი კიევში გაემგზავრება, სადაც მისი განცხადებით ის იბრძოლებს სასამართლოში მოქალაქეობის აღდგენისათვის. გუშინდელ ინციდენტთან დაკავშირებით კი მიხეილ სააკაშვილი აცხადებს, რომ ეს არ იყო კანონდარღვევა, მან თქვა, რომ ის ხელში აიტაცეს მისმა მხარდამჭერებმა და სწორედ ხალხის ნების გამოხატულებით მათ მიხეილ სააკაშვილი გადაიყვანეს უკრაინის ტერიტორიაზე. როგორც მიხეილ სააკაშვილი აღნიშნავს, ეს არ არის კანონსაწინააღმდეგო ქმედება, თუმცა საპირისპიროს ფიქრობს უკრაინის პრემიერ-მინისტრი, რომელმაც განაცხადა, რომ ეს არა მხოლოდ კანონის დარღვევა იყო, არამედ ეს იყო თავდასხმა და შეტევა უკრაინის სახელმწიფოებრიობაზე. ის მოითხოვს, რომ დაისაჯოს ყველა პირი, ვინც მონაწილეობდა ამ ინციდენტში. შინაგან საქმეთა მინისტრმა კი განაცხადა, რომ პოლიციელებსა და მესაზღვრეებს ჰქონდათ ბრძანება, რომ არ გამოეყენებინათ ძალა და იარაღი. შესაბამისად, გუშინდელი ინციდენტის დროს სწორედ პოლიციელების მიმართ გამოთქმული პრეტენზიები, რომ ისინი უმოქმედოდ იდგნენ ტერიტორიაზე, შინაგან საქმეთა მინისტრის განცხადებით არის ასე ვთქვათ უსაფუძვლო, რადგან პოლიციელებს არ სურდათ ძალადობის და დაპირისპირების გამოწვევა. თუმცა ფაქტია, რომ მიხეილ სააკაშვილმა სწორედ კონტროლის გარეშე, პასპორტის წარდგენის გარეშე გადმოკვეთა პოლონეთიდან უკრაინის საზღვარი. შინაგან საქმეთა მინისტრი აცხადებს, რომ ამ ფაქტთან დაკავშირებით გამოძიება გაარკვევს იმ პირთა ვინაობას, ვინც უშუალოდ იყო ჩართული ამ პროცესში და ასევე მისი ინფორმაციით უკვე დაკავებულია რამდენიმე სპორტული აღნაგობის პირი. ჩვენ ამ დროისთვის ვრჩებით ლვოვში, სადაც ასევე მიხეილ სააკაშვილის შტაბი განაგრძობს საგანგებო რეჟიმში მუშაობას. ჯერჯერობით სააკაშვილი ადგილზე რჩება, თუმცა მისი გამგზავრების დეტალები ჩვენთვის ამ დროისთვის უცნობია. რაც შეეხება მის მხარდამჭერებს, ლვოვში ბუნებრივია მიხეილ სააკაშვილის აქ მასპინძლად, მთავარ მასპინძლად ითვლება ლვოვის მერი, რომელიც პოროშენკოს მოუწოდებს, რომ საქართველოს ექს-პრეზიდენტს და ოდესის ყოფილ გუბერნატორს აღუდგინოს მოქალაქეობა. ეს იქნება სამართლიანი მიდგომა, აღნიშნავს ლვოვის მერი, რომელიც აქ ადგილზე მოქალაქეების მხარდამჭერების მობილიზებას ახდენს და ასევე ვრცელდება ინფორმაცია, რომ შესაძლოა მცირე საპროტესტო და მიხეილ სააკაშვილის მხარდამჭერი აქციაც კი გაიმართოს. ჩვენ ვრჩებით უკრაინის ტერიტორიაზე და უკვე შემდეგ გამოშვებებში უფრო ვრცლად გიამბობთ თუ როგორია მიხეილ სააკაშვილის გუნდის წევრთა პოზიცია. ლვოვიდან გურამ როგავა საუბრობდა მოამბის ეთერში. მიხეილ სააკაშვილის გეგმები სავარაუდოდ დღეს გახდება ცნობილი. ოდესის ყოფილმა გუბერნატორმა ლვოვში თანაგუნდელებთან და მხარდამჭერებთან შეხვედრა გვიანღამით გამართა. შეხვედრის შემდეგ ის ლვოვის ერთ-ერთ სასტუმროში მივიდა, სადაც სააკაშვილის მხარდამჭერების ინფორმაციით მისი ოჯახის წევრები არიან დაბინავებული. ოდესის ყოფილ გუბერნატორთან ერთად იმყოფებოდა ლვოვის მერიც. ის აცხადებს, რომ პეტრო პოროშენკომ მიხეილ სააკაშვილის მოქალაქეობა უნდა დაუბრუნოს. კიევში აპირებს თუ არა? მაგას ყველაფერი არის სახელმწიფო საიდუმლო უკრაინის სახელმწიფოს. ძლიერი პოლიტიკური ძალა ოპოზიციური არის გაერთიანებული და ხვალ ალბათ ან ზეგ მაქსიმუმ გაკეთდება საერთო განცხადება, საერთო მიმართულებებზე, საერთო გეგმებზე ამ პოლიტიკური ძალების და საერთოდ პოლიტიკური პროცესების მომავალს ქვეყანაში, იმიტომ რომ ეს ძალები ამ ძალების გაერთიანების ეშინია ყველაზე მეტად პრეზიდენტს, ამის გამო მოხდა ეს ყველაფერი, რაც მოხდა და ამას ცდილობენ რომ შეუშალონ ხელი, მაგრამ ეს აუცილებლად მოხდება და პოლიტიკური ძალები, ჯანსაღ პოლიტიკური ძალები გაერთიანდებიან. არავის აქვს უფლება ადამიანს მოქალაქეობა ჩამოართვას.
პოროშენკოს ადგილზე მე დაუბრუნებდი მიხეილ სააკაშვილის მოქალაქეობას და საკითხი გადაიჭრებოდა. საზღვრის გადალახვის თვალსაზრისით მან გაიარა პოლონური საზღვარი კანონიერად. ჩაურტყეს პასპორტში ბეჭედი. აქ კი ბეჭედს არ ურტყამენ. რაც იქ იყო, რაც დავინახე, ეს იყო ადამიანის მიმართ უპატივცემულობა. ევროპის ყველა ქვეყანაში თავისუფალი მიმოსვლაა. რაც აქ მოხდა, მე მაბრაზებს როგორც ადამიანს. ეს არის ხელოვნურად შექმნილი პრობლემა უამრავი ადამიანებისთვის. საზღვარი ეს არ არის ერთი ადამიანის პირადი საკუთრება. იგი ეკუთვნის უკრაინას და ყველა მოქალაქეს. მიხეილ სააკაშვილთან დაკავშირებით შეფასებები გაკეთდა თბილისშიც. მე ვფიქრობ, რომ ყველა ეს საკითხი, უთანხმოება მოქალაქეობის საკითხზე და ასე შემდეგ უნდა იქნას გარკვეული სამართლებრივი გზით უკრაინის სასამართლოში და იმედი მაქვს, რომ ამის შესაძლებლობა იქნება. უკრაინაში სიტუაციის დესტაბილიზაცია ნამდვილად არ არის საუკეთესო გზა მიზნის მისაღწევად. ეს არ არის კარგი უკრაინისთვის, საქართველოსთვის. ერთადერთი ქვეყანა, რომელიც ბედნიერია დესტაბილიზაციით, არის რა თქმა უნდა რუსეთი. ოდესის ყოფილი გუბერნატორი, რომელიც ახლა შევძანდა უკრაინაში, მე ვფიქრობ, რომ ის არის თავის ტკივილი უკრაინის და პოლონეთის, არ ვიცი, დავაკვირდეთ როგორ მოიქცევიან უკრაინაში შესაბამისი სტრუქტურები და მე სიმართლე გითხრათ არანაირ ვარაუდისთვის არ დამითმე ხათ, რომ ვფიქრობ, რომ ეს არის უკრაინის შიდა მოვლენა. ვერც უკრაინის დროებითი მმართველი ოლიგარქი პოროშენკო და ვერც საქართველოს დროებითი მმართველი ოლიგარქი ივანიშვილი, როგორც ჩანს, ვერ ხვდებიან, რომ ვერც მავთულხართებით და ვერც სპეცნაზით თავისუფლებისთვის და სიმართლისთვის მებრძოლ ადამიანს ნამდვილად ვერაფრით ვერ შეაჩერებენ. მიხეილ სააკაშვილისთვის უკრაინის მოქალაქეობის ჩამორთმევამ არაფრისგან პრობლემა შექმნა. ამის შესახებ ამერიკის ხმასთან ინტერვიუში უკრაინაში შეერთებული შტატების ყოფილმა ელჩმა სტივენ ფაიფერმა განაცხადა. მისი თქმით, ქმედება უკრაინის იმიჯზე აისახება. არასოდეს არ ყოფილვარ იმის მომხრე, რომ სააკაშვილს გარკვეული როლი ეთამაშა უკრაინაში, რადგან ჩემთვის გაუგებარი იყო, რამდენად აინტერესებდა მას უკრაინა და რამდენად ჰქონდა მას საქართველოში დაბრუნების სურვილი. თუმცა მეორე მხრივ დარწმუნებული ვარ, რომ მის გარშემო არსებული ვითარება გონივრულად არ მოგვარებულა. ეს ერთ-ერთი იმ სიტუაციათაგანია, როდესაც პრობლემა ცარიელ ადგილზე წარმოიშვა. ვფიქრობ, სააკაშვილისთვის მოქალაქეობის ჩამორთმევამ უკრაინას სავარაუდოდ საიმიჯო პრობლემა შეუქმნა, რომელიც მანამდე არ ქონია. კორტების სპეცოპერაციის საქმეზე მსჯავრდებულ ირაკლი ფირცხალავას მეუღლე პროკურატურაში გამოკითხვაზე უარს აცხადებს და ამბობს, რომ ჩვენებას მხოლოდ მოსამართლის წინაშე მისცემს. ნინო ხვიტიას განმარტებით, ჩანაწერი, რომელიც მან სახალხო დამცველს გადასცა, ადასტურებს, რომ ფირცხალავას ოჯახის მხრიდან საქმის ერთ-ერთ მთავარ მოწმეზე კობა გოგათიშვილზე ზეწოლა არ ყოფილა. თევნა ხუბულავა განავრცობს თემას პირდაპირ ეთერში. თევნა, გისმენთ. კორტების სპეცოპერაციაზე გასამართლებული ირაკლი ფირცხალავას მეუღლე ამბობს, რომ ახლა ის ისარგებლებს კანონით მინიჭებული უფლებით და სასამართლოში მაგისტრი მოსამართლის თანდასწრებით მისცემს ჩვენებას. მისი დაკითხვა არის იმ გამოძიების ფარგლებში, რომელსაც აწარმოებს მთავარი პროკურატურა კორტების სპეცოპერაციის საქმეზე, კორტების სპეცოპერაციის საქმის ერთ-ერთ მთავარ მოწმეზე განხორციელებულ შესაძლო ზეწოლაზე. მე შეგახსენებთ, რომ ბაზაგაშვილის ოჯახის წევრების ადვოკატები ამბობდნენ, რომ მთავარი მოწმე საუბრობდა ზეწოლაზე, რომელსაც მასზე ახორციელებდა ირაკლი ფირცხალავას ოჯახი. ირაკლი ფირცხალავას მეუღლემ მედიასთან ისიც განმარტა, რომ მან სახალხო დამცველის აპარატს წარუდგინა 40 წუთიანი ვიდეო ჩანაწერი, სადაც დასტურდება ის, რომ მსგავს ზეწოლას არ ჰქონდა ადგილი და ასევე მან მედიასთან განმარტა, რომ ეს მოწმე საკუთარი ინიციატივით შეხვდა ირაკლი ფირცხალავას ოჯახის წევრებს. ის ამბობს, რომ მასზე განახორციელა ზეწოლა როგორც ვაზაგაშვილის ოჯახის წევრების ადვოკატებმა, ასევე პროკურატურამ. თუმცა თავის მხრივ ვაზაგაშვილის ოჯახის წევრების ადვოკატები ამბობენ იმას, რომ მათ გააჩნიათ სხვა ვიდეო ჩანაწერი, რომელშიც ეს მოწმე საუბრობს ზეწოლაზე ფირცხალავას ოჯახის წევრების მხრიდან. თუმცა ამ ჩანაწერს ჯერჯერობით ადვოკატები არასაჯაროებენ და ამბობენ, რომ ამას უახლოეს მომავალში იზამენ და თუ კი გაასაჯაროებენ ამ ჩანაწერს, მათი თქმით, ამას შესაძლოა მიმდინარე გამოძიება შეუშალოს ხელი. დავწმუნდი იმაში, რომ ეს მოწმე ნამდვილად თავის სურვილით იყო ჩემთან მოსული, ნამდვილად გადმომცა ინფორმაცია, რომელიც დიდი ალბათობით არის რეალური და ეს ამ ინფორმაციამ გაჟონა ის აღმოჩნდა პროკურატურის ადვოკატის გაგი მოსიაშვილის და მეორე ასევე პროკურატურის ადვოკატის ჩიქოვანის ხელში და მათ უკვე მათი ხელით მოხდა რაღაცა აბდაუბდა ჩვენების
შეთითქნა. ბატონი გოგატიშვილი ორჯერ მოვიდა ჩვენთან ოფისში, ეს იყო მისი სურვილი და რაც შეეხება მის განცხადებებს, სხვათა შორის ძალიან კარგად უპასუხა გოგატიშვილს. სრული ჩანაწერი ანახონ ჩვენი შეხვედრის. ჩვენ გამოძიებაც კი რო იყო საერთოდ დაწყებული, ის არ ვიცოდით ამ შემთხვევაში, არათუ ყობა გოგატიშვილის მისვლა ვინმესთან. კიდევ ერთი გარემოება, ბაზაგაშვილის ოჯახის ადვოკატები ამბობდნენ, რომ მოწმე კახა გოგოტიშვილი, რომელიც არის ამ საქმის მთავარი მოწმე, ამ საკითხთან დაკავშირებით იმყოფებოდა სახალხო დამცველთან. ჩვენ დღეს ვკითხეთ ომბუდსმენს უჩანანუაშვილს, იყო თუ არა მასთან კორტების სპეცოპერაციის საქმის მთავარი მოწმე, ეს ინფორმაცია უჩანანუაშვილმა დაადასტურა, უფრო მეტიც მან ისაუბრა იმაზე, რომ ამ მოწმის ინფორმაციით ის ნანობდა მის მიერ მიცემულ ჩვენებას კორტების სპეცოპერაციის საქმესთან დაკავშირებით. თუმცა სწორედ ამას მიიჩნევენ ვაზაგაშვილის ოჯახის ადვოკატები ფირცხალოვას ოჯახის მხრიდან ზეწოლას. მადლობთ თავნა ხუბულავა გვერდებოდა პირდაპირ ეთერში. საკონსტიტუციო სასამართლოს პირველმა კოლეგიამ პორნოგრაფიული ხასიათის მასალების უკანონოდ გავრცელებასთან დაკავშირებული სარჩელის არცებითი განხილვა განაახლა. პარლამენტის წინააღმდეგ სარჩელი მოქალაქე გიორგი ლოლუას ეკუთვნის. მოქალაქე სისხლის სამართლის კოდექსის 254 მუხლის იმ ნაწილის არაკონსტიტუციურად ცნობას ითხოვს, რომელიც არეგულირებს შემდეგ გარემოებებს: პორნოგრაფიული ნაწარმოების, ნაბეჭდი გამოცემის, გამოსახულების ან პორნოგრაფიული ხასიათის სხვა საგნის უკანონოდ დამზადება, გავრცელება ან რეკლამირება, ასევე ასეთი საგნით ვაჭრობა ან და მისი შენახვა გაყიდვის ან გავრცელების მიზნით. მოსარჩელე მიიჩნევს, რომ კანონი ბუნდოვანია და არ განსაზღვრავს მკაფიოდ რა იგულისხმება პორნოგრაფიაში მის უკანონო გავრცელებაში. მოსარჩელის პოზიციით კანონის ბუნდოვანება კონსტიტუციით გარანტირებული გამოხატვის თავისუფლების შეზღუდვის რისკებს ქმნის. საქმესთან დაკავშირებით დღეს მოსამართლეები მოწმის სტატუსის საქართველოს კომუნიკაციის მარეგულირებელი ეროვნული კომისიის წარმომადგენელს და ხელოვნებად ცოდნეს მოусმენენ. მოსარჩელეები აღნიშნავენ, რომ ტერმინი პორნოგრაფია არ არის განმარტებული კანონმდებლობით და ის იძლევა იმის შესაძლებლობას, რომ რიგ შემთხვევებში ეროტიული პორნოგრაფიული ნაწარმოების დაკვალიფიცირდეს პორნოგრაფიულად და პირს დაეკისროს სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობა, ასევე ტერმინი უკანონო, რაც სადავო ნორმის ერთ-ერთი შემადგენელი ტერმინია, არ არის განსაზღვრული კანონმდებლობით, რაც ქმნის სადავო ნორმის ფართოდ განმარტების შესაძლებლობას პირის კონსტიტუციური უფლებების საწინააღმდეგოდ. ჩვენ მიგვაჩნია, რომ ტერმინი პორნოგრაფია უნდა იყოს კანონმდებლობით განსაზღვრული და იმავდროულად კანონმა უნდა განასხვაოს მკაფიოდ ერთმანეთისგან, რა შემთხვევაში შეიძლება პორნოგრაფიის კანონიერად გავრცელება და რა შემთხვევაში შეიძლება უკანონოდ გავრცელება. ანუ რა ჩაითვლება პორნოგრაფიის კანონიერად გავრცელება და რა უკანონოდ გავრცელება. საქართველოს 2017 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის შესრულების 6 თვის ანგარიშს პარლამენტის კომიტეტებში განიხილავენ. საპარლამენტო ოპოზიციას ბიუჯეტთან დაკავშირებით კითხვები აქვს. მათი განცხადებით ბიუჯეტში ბიუროკრატიული ხარჯები გაზრდილია. ევროპული საქართველოს წევრების თქმით, მთავრობა ინვესტიციების ათვისებას ვერ ახერხებს, რაც სერიოზულ პრობლემებს უქმნის სახელმწიფო ბიუჯეტს. ოპოზიციას ასევე კითხვები აქვს სოციალური მიმართულებით გაწეულ ხარჯებთან დაკავშირებით. დაიწყება ბიუჯეტის 6 თვის ანგარიშის განხილვა პარლამენტში დაიწყებენ კომიტეტები და ყველა კომიტეტი შესაბამისი პროცედურების დაცვით დაიწყებს მთავრობის ანგარიშის მოსმენას. გაზრდილი ბიუროკრატიული ხარჯები და ჩვენ უკვე წლებია ვამბობთ, რომ ეს არის ძალიან სერიოზული პრობლემა და თანხები უნდა იყოს მიმართული სხვა რამებზე, სოციალურ საკითხებზე. ინვესტიციების შესრულება და ათვისება არ ხერხდება და ეს საერთოდ სასაცილო მდგომარეობა არის. ამიტომ ჩვენი მხრიდან ძალიან სერიოზული კრიტიკა იქნება. პარლამენტში ბიუროს ხტომაზე სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწის საკუთრების შესახებ საქართველოს კანონში ცვლილებების შეტანის თაობაზე იმსჯელებენ. დეპუტატების განცხადებით აღნიშნული საკითხი ბიუროს წინას ხტომაზეც განიხილეს, თუმცა მაშინ კენჭისხრა არ შემდგარა. თემაზე მსჯელობა შემდეგ სესიებზეც გაგრძელდება. ბიუროს ხტომაზე 2017 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის 6 თვის ანგარიშსაც განიხილავენ. ეს არის ის რეალობა, საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე ირაკლი კობახიძე ლიტვის რესპუბლიკის საპარლამენტო დელეგაციის წევრებს შეხვდა. შეხვედრა დახურულ კარს მიღმა გაიმართა, რომელსაც საქართველოს ლიტვის საპარლამენტო მეგობრობის ჯგუფის წევრებიც დაესწნენ. შეხვედრას მხარეებმა ქვეყნებს შორის ურთიერთობები განიხილეს და სამომავლო გეგმები დასახეს.
სახალხო დამცველი შრომის უსაფრთხოებასთან დაკავშირებით საინფორმაციო კამპანიას იწყებს. კამპანიის ფარგლებში ჩატარდება სემინარები, მომზადება საინფორმაციო მასალა და გაიმართება შეხვედრები მოსახლეობასთან. ომბუდსმენის აპარატში აცხადება, რომ ქვეყანაში შრომის უსაფრთხოების დაცვაზე ზედამხედველობის გამახორციელებელი უსაფრთხო ორგანო ამ დრომდე არ არსებობს. ჯანდაცვის სამინისტროს ინსპექტირების დეპარტამენტს მონიტორინგის ჩატარების უფლება კი მხოლოდ დასაქმებულთა თანხმობის შემთხვევაში აქვს. გაცემული რეკომენდაციების შესრულება კი სავალდებულო არ არის. სახალხო დამცველის აზრით, წარმოებისას მომხდარი უბედური შემთხვევების თავიდან ასაცილებლად ერთ-ერთი ეფექტური გამოსავალი მხოლოდ სისხლის სამართლის საქმის აღზრდა და შესაბამისი გამოძიება უჩა. ნანვაშუმა პარლამენტში მიმდინარე საკანონმდებლო ცვლილებებით შეაფასა. აუცილებლობად რჩება დროულად შეიქმნას შრომის პირობების ინსპექტირების განმახორციელებელი ეფექტიანი მექანიზმი, რომელსაც ექნება დამსაქმებელთა დაუბრკოლებრივ შემოწმების, შესრულებად სავალდებულო გადაწყვეტილების მიღებისა და შესაბამისი სანქციების გამოყენების შესაძლებლობა. აღსანიშნავია, რომ აღნიშნული ვალდებულება საქართველოს ევროკავშირთან ასოცირების შესახებ შეთანხმებითაც აქვს უკვე ნაკისრი. ორფოლოს პოლიგონზე მრავალეროვნული სამხედრო სწავლების Agile Spirit 2017-ის დახურვის ცერემონია იწყება. სწავლება დღეს საჩვენებელი წვნებით დასრულდება. სწავლების ფარგლებში საქართველოსა და ნატოს წევრი პარტნიორი კიდევ 6 ქვეყნის 1515 სამხედრო მოსამსახურე 8 დღის განმავლობაში საშტაბო, სამეთაურო და საველე სწავლებას გადიოდა. წვნებში საქართველოს, ამერიკის შეერთებული შტატების, უკრაინის, ბულგარეთის, რუმინეთის, ლატვიის და აზერბაიჯანის სამხედრო მოსამსახურეები მონაწილეობდნენ. დეტალებით ლიკა ალელიშვილი ჩაგურთება ორფოლოს პოლიგონიდან ახლა პირდაპირ ეთერში ლიკა გისმენთ. ჩვენ ლიკას მოგვიანებით დავუბრუნდებით, მანამდე განვაგრძობთ გამოშვებას. საქართველოს ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურმა უაქციზო სიგარეტის შენახვა გადაზიდვა რეალიზაციის ფაქტებზე ორი პირი დააკავა. საგამოძიებო მოქმედებების შედეგად თბილისში, ზუგდიდსა და ბოლნისის მუნიციპალიტეტებში ამოღებულია სარეალიზაციოდ განკუთვნილი სხვადასხვა დასახელების უაქციზო სიგარეტები. ფაქტზე მიმდინარეობს გამოძიება. საგამოძიებო მოქმედებების შედეგად ქალაქ თბილისში, ზუგდიდსა და ბოლნისის მუნიციპალიტეტებში ამოღებულია სარეალიზაციოდ განკუთვნილი სხვადასხვა დასახელების საერთო ჯამში 13377 კოლოფი უაქციზო სიგარეტი, რომლის საბაზრო ღირებულება 37000 ლარს აღემატება. და ჩვენ კვლავ ვუბრუნდებით ორფოლოს პოლიგონს, სადაც მრავალეროვნული სამხედრო სწავლების Agile Spirit 2017-ის დახურვის ცერემონია უნდა დაიწყოს. ლიკა ალელიშვილს ხვთავთ პირდაპირ ეთერში. ლიკა გისმენთ. დიახ, მარიამ, ორფოლოს პოლიგონზე საჩვენებელი სწავლება სწორედ ამ წუთებში მიმდინარეობს. 7 ქვეყნის სამხედრო მოსამსახურეები, რომლებიც სწავლებაში არიან ჩართული, ასრულებენ დესანტირების, ასევე რეიდის, შეტევით და თავდაცვით ოპერაციებს. ასევე ამის შემდეგ დაიწყება უკვე ჩანაცვლებითი ოპერაციის განხორციელება. სწორედ ამ წუთებში მიმდინარეობს შეტევითი ოპერაცია. რაც შეეხება თავად დახურვის ცერემონიალს, რამდენიმე წუთში საჩვენებელი სწავლების დასრულების შემდეგ უკვე Agile Spirit 2017-ის დახურვის ოფიციალური ცერემონიალი დაიწყება. საერთაშორისო სწავლება Agile Spirit 2017-ის ფარგლებში განხორციელდება საჩვენებელი სწავლება, რომელიც მოიცავს სადესანტო ოპერაციებს, რეიდის ოპერაციებს, თავდასხმით ოპერაციებს, თავდაცვით ოპერაციებს, ჩანაცვლებით ოპერაციებს, რომლის შემდეგაც ჩატარდება ოფიციალური დახურვის ცერემონია. Agile Spirit 2017 ორფოლოს პოლიგონზე დაიწყო 3 სექტემბერს 8 დღის განმავლობაში ნატოს წევრი და მოკავშირე ქვეყნების სულ ჯამში 7 ქვეყნის 1515 სამხედრო მოსამსახურე იღებდა მონაწილეობას და როგორც უკვე გითხარით, დღეს ოფიციალური დახურვის ცერემონიალი რამდენიმე წუთში დაიწყება. მადლობთ ლიკა ალელიშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. შინაგან საქმეთა სამინისტრომ განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკი ამოიღო. ნარკოდანაშაულისთვის თბილისში ერთი პირი დააკავეს. სამართალ დამცველებმა დაკავებულის პირადი ჩხრეკისას ნარკოტიკული საშუალება ამოიღეს, რაც ექსპერტიზის დასკვნით ბუპრენორფინს შეიცავს. დაკავებულის პირადი ჩხრეკისას 1000 აბი ბუპრენორფინი ამოვიღეთ. გამოძიება განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალების უკანონო შეძენა შენახვის და ტარების ფაქტზე მიმდინარეობს. თბილისის ინტერპოლმა ვენის ინტერპოლის მიერ 2016 წლიდან საერთაშორისო დონეზე ძებნილი პირი დააკავა. დაკავებულის ბრალდება დანაშაულის ჩადენაში, რაც სხეულის დაზიანებას, თავისუფლების უკანონო აღკვეთას და არასრულწლოვანთან სექსუალური კავშირის დასამყარებლად უფლებამოსილების ბოროტად გამოყენებას გულისხმობს. ამჟამად დაკავებულის მიმართ კანონით გათვალისწინებული წინა საექსტრადიციო პროცედურები მიმდინარეობს.
შინაგან საქმეთა სამინისტროს საპატრულო პოლიციის დეპარტამენტის სასაზღვრო სამიგრაციო კონტროლის სარფის თანამშრომელთან ერთად ვენის ინტერპოლის მიერ 2016 წლიდან საერთაშორისო დონეზე ზებნილი პირი დავაკავეთ. მას ბრალი ედება არასრულწლოვანთან სექსუალური კავშირის დამყარებაში. საბურთალოს მე-6 ოლქის ქართული ოცნების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატმა ბატონ შაქარიშვილმა საარჩევნო შტაბი ოფიციალურად გახსნა. თოლიძის ქუჩაზე შეკრებილ მოსახლეობას კანდიდატი მისმა წინამორბედმა მართველი პარტიის წევრმა ლევან გოგიჩაიშვილმა წარუდგინა. შაქარიშვილმა ადგილობრივებს სიტყვით მიმართა და გამარჯვების შემთხვევაში პრობლემების მოგვარებას დაპირდა. მისი თქმით, საარჩევნო შტაბი უბნის მაცხოვრებლებს 24 საათის განმავლობაში მოემსახურება. ჩვენ ვაპირებთ რომ მოვიცვათ მთელი უბანი, გავესაუბროთ ყველა მაცხოვრებელს, მოусმინოთ მათ პრობლემებთან დაკავშირებით და ძალიან მალე უმოკლეს ვადებში გადაუწყვეტოთ ყველა პრობლემა დღეს რაც აწუხებს საბურთალოს მოსახლეობას. დავაგრძელებთ ამ რეჟიმში როგორც წინა საარჩევნოთ, ასევე არჩევნების შემდეგ და როგორც თვითმმართველობის წარმომადგენელი ვიქნები ხალხთან ყველაზე ახლოს. ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს თბილისის მერობის კანდიდატი კახაკალაძე გდანის რამდენიმე მიკრორაიონში მოსახლეობა შეხვდა და მათ საჭიროებებს ადგილზე გაეცნო. მერობის კანდიდატმა ყურადღება სოციალურ, ეკოლოგიურ და ინფრასტრუქტურულ საკითხებზე გაამახვილა. მან ხაზი გაუსვა ახალგაზრდებში ჯანსაღი ცხოვრების წესის პოპულარიზაციას. მერობის კანდიდატის განცხადებით, რეაბილიტაცია ჩაუტარდება თბილისის დენდროლოგიურ პარკს და მეტროს სადგურებს, მოხდება მუნიციპალური ავტოპარკის განახლება. ასევე მერია მხარს დაუჭერს ტექნიდათვალიერების შემოღებას. ბაღების მოვლა პატრონობა. მუხიანში დღეს მდებარეობს რადიო ქარხანა, რომელიც არის მოძველებული, ძალიან მძიმე მდგომარეობა იქ და იქ გეგმავთ განვახორციელოთ ახალი პროექტი, რომლის სახელწოდება იქნება რადიო ქალაქი. იქნება ერთ-ერთი საუკეთესო ადგილი თავისი გამაჯანსაღებელი ცენტრებით, ახალგაზრდებისთვის, ყველა თაობის ადამიანისთვის, სავარჯიშო დარბაზებით, საჭიდაო, საკალათბურთო დარბაზებით, კაფე, ბარებით, სიმწვანით, სადაც ყველა ადამიანს ექნება შესაძლებლობა მივიდეს და დაისვენოს. საქართველოს პრემიერ-მინისტრმა პარტია ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს თავმჯდომარემ გიორგი კვირიკაშვილმა ოზურგეთში გურიის რეგიონის მერობის კანდიდატები წარადგინა. მერობისთვის ოზურგეთში ბეგლარ სიორიძე, ჩოხატაურში ირაკლი კუჯავა, ლანჩხუთში კი ალეკო ზარიშვილი იბრძოლებენ. სიტყვით გამოსვლისას გიორგი კვირიკაშვილმა გურიის რეგიონში განხორციელებულ რეფორმებთან ერთად განსახორციელებელ ინფრასტრუქტურულ პროექტებზე ისაუბრა. მერობის კანდიდატების წარდგენამდე ქართული ესტრადის ვარსკვლავების მონაწილეობით კონცერტი გაიმართა. ჩვენ 3 წლის განმავლობაში არაერთი მნიშვნელოვანი პროექტი განვახორციელებთ ჩოხატაურში. გვაქვს ზუსტი გეგმა, თუ რა უნდა გავაკეთოთ მომდევნო 4 წლის განმავლობაში, გვაქვს ჩვენი თანამოქალაქეების მხარდაჭერა და ეს გვაძლევს იმის გაცხადების საფუძველს, რომ ჩვენ გავიმარჯვოთ პირველსავე ტურში დიდი უპირატესობით და ერთად გავაგრძობთ წინსვლას. ბევრი საინტერესო გამოწვევების წინაშე ვდგავართ. კვლავ იქნება ინფრასტრუქტურული პროექტები პრიორიტეტი, თუმცა პარალელურად ჩვენ განვახორციელებთ ყველა იმ საინტერესო პროექტს, რომელიც ჩვენი მოსახლეობის კეთილდღეობას მოემსახურება. წინ გვაქვს ძალიან საპასუხისმგებლო და ძალიან შრომატევადი და საინტერესო 4 წლიანი პერიოდი და ვფიქრობ, რომ ძალიან საკმარისად და ნორმალურად გავაწყობთ თავს. ევროპული საქართველოს განცხადებით რუსთავის მოსახლეობას ბავშვების ბაღში დარეგისტრირების პრობლემა აქვს. მათი თქმით, პარტიის მერობის კანდიდატთან ნინო იმედაშვილთან საუბარში მშობლებმა განაცხადეს, რომ ადგილები შევსებული ხდებათ და რეგისტრაციას ვერ ახერხებენ. იმედაშვილი მოსახლეობას მერიასთან და ბაღების სააგენტოსთან შუამდგომლობას დაპირდა. მერობის კანდიდატმა მშობლებს ევროპული საქართველოს ინიციატივაც გააცნო, რომელიც ოჯახში თითო ბავშვზე ბაღებისთვის გამოყოფილ 900-ლარიან ვაუჩერს ითვალისწინებს. ვაუჩერის მიღების შემდეგ მშობლები თავად გადაწყვეტენ, სად გამოიყენონ თანხა, კერძო თუ საჯარო ბაღში. ჩემი მოთხოვნა ის არის, რომ ბავშვები მიიღონ ბაღში, კაცო, ან დაარეგისტრირონ რაღაცა ქნაგად. არავინ ყურადღებას არ გვაქცევს. რა გავაკეთოთ არ ვიცი. ჩვენ ზუსტად დავთვალეთ, რა უჯდება ბიუჯეტს ერთი ბავშვის შენახვა 1 წლის განმავლობაში. ეს არის 900 ლარი და ამ 900 ლარს ჩვენ გავცემთ ვაუჩერის სახით. თითო ბავშვი ყველა ოჯახში მიიღებს 900 ლარიან ვაუჩერს და ეს ნიშნავს იმას, რომ არც ერთი ბავშვი არ დარჩება საბავშვო ბაღის მიღმა. მოამბეში უცხოეთის სიახლეების დროა ქარიშხალ ირმა სიძლიერე პირველ კატეგორიამდე შემცირდა. ახლა სტიქია ფლორიდის შტატის ჩრდილოეთით საათში 136 კმ სიჩქარით გადაადგილდება და ჯორჯიის შტატისკენ მიიწევს. მაიამის პოლიციამ ქალაქში მოროდიორობისა და ძარცვის ბრალდებით პატრულებს 28 ადამიანი დააკავა. სტიქიასთან უხვი ნალექი ახლავს, რის გამოც მაიამის ბიზნეს ცენტრის 60 სანტიმეტრამდე წყალმა დაფარმა. ქარიშხალმა ფლორიდის სამხრეთით კვესტის კუნძულზე ერთი ადამიანი სიმსხვერპლა, კუნძულთან 4.5 მეტრი
მილიმეტრიანი ტალღებია წარმოქმნილი. სტიქიამ ელექტროგადამცემი ხაზების დააზიანა, რის გამოც შტატის 4 მილიონამდე აბონენტს ელექტროენერგია არ მიეწოდება. პრეზიდენტმა კვირას ხელი მოაწერა დოკუმენტს ფლორიდის შტატის მასშტაბური სტიქიური უბედურების ზონად გამოცხადების შესახებ და შტატის რეაბილიტაციისთვის ფედერალურ სამსახურებს დახმარების გამოყოფის განკარგულება მისცა. იტალიის ქალაქ ლივორნოში უხვი ნალექის შედეგად გამოწვეულ წყალდიდობას 6 ადამიანი ემსხვერპლა, 3 კი ამ დრომდე დაკარგულად ითვლება. ამის შესახებ ინფორმაცია სააგენტო როიტერი ავრცელებს. ქალაქში 2 საათის განმავლობაში 250 მილიმეტრი ნალექი მოვიდა, რის გამოც სანიაღვრე სისტემა წყობრიდან გამოვიდა და ქუჩები დაიტბორა. ლივორნოში არ ფუნქციონირებს საზოგადოებრივი ტრანსპორტი, დაკეტილია ფლორენცია პიზა ლივორნოს ავტომაგისტრალიც. წყალდიდობა იყო რომშიც, სადაც რამდენიმე ქუჩა დაიტბორა. სტიქიამ ელექტროგადამცემი ხაზებიც დააზიანა. 11 სექტემბრის ტერაქტებიდან 16 წელი გავიდა დღეს ამერიკის შეერთებულ შტატებში თავდასხმების შედეგად დაღუპულებს იხსენებენ. ტრადიციულად სამგლოვია ღონისძიება გაიმართება ნიუ-იორკში. 11 სექტემბრის მემორიალთან ცერემონიის დროს დაღუპულებს 6 ჯერ მიაგებენ პატივწუთიერი დუმილი და მამაყლა წაიგითხავენ ტერაქტების დროს დაღუპულების სახელებს. ღამით კი ადგილას, სადაც მსოფლიო საბჭოს ცენტრის ცათამბჯენები იდგა, 2 ცისფერი ინსტალაცია განათდება. სხივები, რომლებიც სტყობით ცათამბჯენების სიმბოლოა, 6 კილომეტრის სიმაღლეზე აიჭრება. 2001 წლის 11 სექტემბერს ალ-ყაიდას 19 ტერორისტმა 4 სამგზავრო თვითმფრინავი გაიტაცა. 2 მათგანი მსოფლიო საბჭოს ცენტრის ცათამბჯენებს შეეჯახა, რის შედეგადაც ორივე შენობა ჩამოინგრა. მესამე თვითმფრინავი პენტაგონის შენობა შეეჯახა. მეოთხე ავიალაინერი, რომელიც ვაშინგტონისკენ მიემართებოდა პენსილვანიის შტატის ქალაქ შანქსლულთან ჩამოვარდა. ტერაქტების სერიას 3000-მდე ადამიანი ემსხვერპლა. 8 ადამიანი დაიღუპა ტექსასის ჩრდილოეთ ნაწილში მდებარე ქალაქ პლენოში სროლის შედეგად. გადასულთა შორის სავარაუდოდ თავდასხმელიცაა. ადგილობრივი დროით საღამოს 20 საათზე პოლიციამ ერთ-ერთ საცხოვრებელ სახლში სროლის შესახებ შეტყობინება მიიღო. ადგილზე მისულ პოლიციის ოფიცერს თავდასხმელმა ცეცხლი გაუხსნა. ინციდენტის შედეგად დაჭრილია 2 ადამიანი. გარდაცვლილების ვინაობა ჯერ უცნობია, ასევე დაუდგენელია სროლის მოტივი. მოხდართან დაკავშირებით მიმდინარეობს გამოძიება. რეზოლუციის პროექტის დამტკიცების შემთხვევაში ჩრდილოეთ კორეას შეერთებულ შტატებს საფასუხოზოვა ჯერ არ ნახული ტკივილის მიღება სპირდება. ქვეყნის საგარეო უწყების მიერ გავრცელებულ განცხადებაში ნათქვამია, რომ შეერთებული შტატების მხრიდან სანქციები და ზეწოლა, რომლის მიზანი ჩრდილო კორეის სუვერენიტეტის და უფლებების განადგურება, უგუნურ ფაზაში შედის. ფხენიანისთვის სანქციებთან დაკავშირებით შეერთებული შტატები გაეროს უშიშროების საბჭოს კენჭისყრაზე რეზოლუციის პროექტის გატანას დღეს გეგმავს. დოკუმენტი სავაჭრო ურთიერთობებისა და ნავთობზე ემბარგოს დაწესებას და ქვეყნის ლიდერის და მისი ოჯახის წევრების აქტივების გაყინვას ითვალისწინებს. შვედეთში დღეიდან სამხედრო სწავლება ავრორა 2017 იწყება. შვედეთის ხელისუფლების განცხადებით, ეს ყველაზე მასშტაბური წვრთნებია ბოლო 20 წლის განმავლობაში. სწავლება მოიცავს საზღვაო, სახმელეთო და საჰაერო წვრთნებს და ძირითადად სტოკჰოლმსა და მის შემოგარენში წარიმართება. წვრთნებში 40-მდე სახელმწიფო დაწესებულება და 20,000-მდე შვედის სამხედრო იქნება ჩართული. მასში ასევე მონაწილეობას მიიღებენ დანიის, ნორვეგიის, ფინეთის, ესტონეთის, ლიტვის, ამერიკის შეერთებული შტატების და საფრანგეთის 1500-მდე ჯარისკაცი. წვრთნები 29 სექტემბრამდე გაგრძელდება. კოლუმბიაში ვიზიტით მყოფმა რომის პაპმა პაპამობილით გადაადგილებისას წონასწორობა დაკარგა და წაქცევისას სახე დაეზიანა. ვატიკანის განცხადებით, პაპი ფრანცისკე თავს ახლა კარგად გრძნობს. მას დაზიანებულ ადგილზე მხოლოდ ყინული დაადეს, რის შემდეგაც პონტიფიკოსმა ვიზიტი განაგრძო. მოამბე ამ დროისთვის დასრულებულია. მე 16 საათამდე გემშვიდობებით, დროებით.